მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია თათა Knife Break-ი და მეგობრებო, ძალიან დიდი ბოდიში გიხდით, რომ ვიდეოებს არ ვიღებდი. მოკლედ, არ ვიღებდი და ვეღარც გადავიღებ, იმიტომ რომ რაღა დარჩა სულ რაღაც 13 საათი. ანუ ხვალე იწყება სკოლა და მარტო ვიდეოებს გადავიღებ. ან შაბათს ან კვირას, იმიტომ რომ დაჟე შაბათს და კვირასაც დაკავებული ვარ, ან პარასკევს შეიძლება გადავიღო ვიდეო, ანუ წარხი ცოტა ხნით დაიხურება, ნუ ცოტა ხნით დიდი ხნით, მაგრამ შევეცდები ყოველდღიურად რომ ვიდეოები გადავიღო. კარგით, ამაზეც მოვრჩეთ ლაპარაკს და ჩემი ერთადერთი თხოვნა იქნება, რომ ერთი წუთით, აი ეს არის Wolf Style HD, ჩემი ერთ-ერთი მეგობარი, ძალიან კაი იუთუბერია. ძალიან კარგად არენდერებს ვიდეოებს, აი ამ გარეკანსაც კარგად აკეთებს, აქვს 22 subscribe-ი, ნუ ჩემი მეგობარია, კარგი არხი აქვს და დაასაბსკრაიბეთ ამის არხიც. ხოლო ეს გახლავთ ჩემი მეორე მეგობარი PewDiePie, ესეც ძალიან კარგად იცის YouTube-ი, ანუ კარგად ერკვევა, ძალიან კარგად არენდერებს ვიდეოებს, აედიტებს, აი ამ გარეკანსაც კარგად აკეთებს, ამ გარეკანის ფოტოებს. აქვს ერთი ვიდეო CS:GO-ზე, ნუ ზუსტად რო ვთქვა, Counter Strike Global Offensive-ზე. ხოლო ეს არის მეორე, ეს არის ინტრო, აუცილებლად გადადით მის არხზე და ნახეთ. ეს არის ჩემი კიდევ ერთი მეგობარი, Freak Shot-ი. ნუ ძმაკაცები არიან ჩემი. ესე ძალიან კარგად არენდერებს ვიდეოებს, აედიტებს და ესეც კარგად აკეთებს გარეკანის ფოტოებს. აი ეს არის Skill Special Force-ზე გადაღებული gameplay და ეს არის მის ინტრო. ძალიან, ანუ ახალი დაწყებულია მქონდა YouTube-ი, ანუ ახალი, ანუ რო შევქმენი არხი, მაშინ ვერ ვახერხებდი დადებას, ანუ საქმე რა არ მეცალა და მაინც ეხლა მინდა ვიდეოს გადაღება, როცა სკოლა იწყება და რა ვქნა. კარგით მეგობრებო, ეს იყო ჩემი ვიდეო, ჩემი მოკლე ვიდეო და აბა ნახვამდის მომავალ ვიდეომდე.